წულუკიანი მკადრიათა ტელევიზორში გამოსულა და თქვა იუსტიციის მინისტრი შევარცხინე მაგნაირი მინისტრი ბოდიშიაკა ზოგიერთებთან შედარებით გამოსულა და მინარეთი არ ესაჭიროებაო მეჩეთსო მაგას ვინ მისცა იურიდიული განათლების დიპლომი მაგნაირებმა დაღუპეს ზუსტად მაგნაირებმა საქართველო და უპირველესად შინაგან საქმეთა მინისტრმა ეს კადრა და ეგ გააკეთა უპირველესად მაგანი კადრა ეგა მაგან მიცა უფლება მაგათ და მაგ ძალისხმიერი მეთოდით მაგან ააგებია ეს მინარეთი და წააგებინა ზოგმა $100 დადგა ზოგმა $200 ზოგმა $300 ზოგმა ძროხა გაყიდა და ნახევარი ფული დადო იმისი და ამანავრებით შევაგროვეს ჩვენი ნაშრომით და ის შემოვიტანეთ ამოჟნაიაზე იმ შემოსასვლელშიც განბაჟება გააკეთა სახელმწიფომ მოიტანეს დადგეს და ახლა ეს ექსპერტიზამ ჭირდება და იმიტომ დავშალეთ და იმიტომ მიგვაქო ამას კადრულებენ უტიფრები ეგარ და სამინისტროდან ჩამოსული დღეს სასიცოცხლოდ მინისტრის მოადგილეს მაგას აღიარებს რომ არ უნდა გაკეთებული იყოს და არ უნდა გაკეთებინათო და ამნაირადო და გვატყუებს კიდევ რომ მამაშო ხუთ დღეშიო ჩვენო მოაგვარებთ ამ ამბავსო და მე რომ ველაპარაკე ვიღაცა მინისტრის მოადგილე იყო თუ ვიღაცა ჯანდაბა ახალციხეში იმან ისიც კადრა და თქვა რომ მეო რა ვიციო შეიძლებაო უარის მითხრანო რაცაო და ჩემი იმედიო არ კონდენო ბოროსასი აღიარ საერთაშორისო სამართლის საფუძველზე აღიარებული არ რელიგიის თავისუფლება ეს ყველამ ვიცით უკვე ჩვენ ჩვენაც თვითონ აღიარეთ მაგრამ ვაი შევარცვინე იმ ანაფორაში გახვეული ავასაკები რომ არიან ზოგიერთი მღვდლები და ამოფარებული იმ შავ ანაფორ ში გახვეული სახელმწიფოს დამახცევრები ეგენი აკეთებენ უპირველესად აკეთა ამ პროვოკაციები მაგათ გააკეთეს მაგათ მოგვაყენეს ის ხალხი და მაგათ მოგვაყენეს ის სახელმწიფო უღმერთოები კიდევ სახელმწიფო მართველი უღმერთოები შეკრული არიან თავრობასთან და უნდათ ერთიანი საქრისტიანო საქართველო უნდა ჩამოაყალიბონ ეს არ ეღირსებათ მაგათ და არ საღირსებს დიდი გამჩენი იმიტომ რომ ჩვენ ქართველები ვართ და ჩვენ ქართული მიწის შვილები ვართ ყველა აჭარლები